დიდი მარხვის ვიდეოში მამაო შენდობაზე ისაუბრეთ ადამიანი რამდენჯერაც მოვა და გთხოვთ შენდობას უნდა შეუნდოთ. თუ ადამიანი მოვა კი არა არც თვლის დამნაშავედ თავს, ასეთ სიტუაციაში რა ხდება? თვითონ პროცესი შენდობა ხომ ორ პიროვნებას შორის პროცესია, თუ არ ნანობს რა უნდა შეუნდოთ? Არასწორია ეს, რომ თვითონ პროცესი შენდობისა ორ პიროვნებას შორის პროცესია. Არ არის სწორი ეს ნათქვამი. Რა, უფალთან მივიდნენ ჯვარცმის დროს და გვაპატიე, უფალო გვაპატიე ამბობდნენ? Მაგრამ რას ამბობდა? მიუტევე მამაო რამე, თუ არ იციან რასა იქმა. შენ გულში უნდა აპატიო, იმიტომ რომ არ იცის რას აკეთებს. ჩვენ როდესაც პატიობთ, ეს ჩვენი ღირსება, ჩვენ ეს მოგვეთხოვება, რომ აპატიოთ. Მაგრამ ის თუ მოვა და შენდობას ითხოს, ეს მისი ცხონებისთვის არის კარგი. მამაო, თუ არ იცი რომ არაფერი გიწყინები, დარწმუნებული ხარ, რომ არაფერი გიწყინები, რა. არ ვიცი რა ვაწყინები, და არ მილაპარაკება. რა მაქსიმუმში? არა, მაქსიმუმ შემთხვევაში ჯობია რომ კითხოთ, რა წყინს, როგორ წყინს. როგორ ნუ დაველაპარაკოთ, ხო? და ხანდა, მოდი ჯერის საკითხი ვთქვათ. ჯერის საკითხი ვთქვათ, მოდი რომ არ გაგვექცეს სიტყვა. ჯერის საკითხი. აი მაგალითად, როდესაც სტეფანე პირველ დიაკონს როდესაც როდესაც სტეფანე პირველ დიაკონთან სტეფანე პირველ დიაკონს ქვებით ქოლავენ, რა წერია? მუხლი მოიდრიკა. და ანუ ქვებით ქოლავენ რის გამო? ეს მათ ქრისტეს უქადაგებს, ქრისტიანობას ასწავლის და ისინი ქვებით ქოლავენ, გამძინვარებული იმის გამო, რომ მის მადლიან სიტყვებს სიტყვა ვერ დაუპირისპირეს, ვეღარაფერი უთხრეს. აი ხო არის ხომ ორი ადამიანი რაღაც სიტყვით შეეკამათება, ერთს უკვე სიტყვები აღარ აქვს და მუშტების ქნევაზე გადადის, ვეღარაფერი უთხრეს. იმიტომ რომ ეს სულიწმინდით აღსავსე იყო სტეფანე დიაკონი და აიღეს და ქვებით ქოლავენ. სტეფანე რას აკეთებს? თავის ღვთაებრივ მოძღვარს იესო ქრისტეს ბაძავს და ამბობს: მუხლი მოიდრიკა, აქ დაინახა რომ ზეცა გახსნილია და ქრისტე ფეხზე დგას. ზოგადად ჩვენ ხო ვიცით, რომ ამაღლდა ზეცა და დაჯდა მარჯვენით ღვთისა და მამისა, მაგრამ აქ ის ხედავს, რომ ფეხზე დგას. ანუ ქრისტე აი თითქოს ამხნევს, თითქოს გულშემატკივრობს, რომ ამან ეს მოწამეობრივი სიკვდილი ბოლომდე მოითმინოს და ქრისტეს ეუბნება: უფალო, შეივედრე სული ჩემ. და მე ეუბნება: ნუ შეურაცხ ამათ, ცოდვასა ამას. ანუ მე რო ქვებით მქოლავენ, ამას დანაშაულად ნუ ჩაუთვლიო. ისინი კი არ მოდიან და გვაპატიე სტეფანე, გვაპატიე, არ ეუბნება. მაგრამ ეს ეუბნება: შეუნდე უფალო. ანუ ის შეუნდოს, პატიოს და ეს არის ქრისტიანის ღირსება. დაუშვათ, თუ ადამიანი მოდის და შენდობას გთხოვს და მაშინ ვპატიობთ, და თუ არ მოდის და შენდობას არ გთხოვს და არ ვპატიობთ, მაშინ რა გამოდის? ჩვენი ღირსება და ჩვენი ქრისტიანობა იმაზეა დამოკიდებული, ის რამდენად სწორად იქცევ. მაშინ ეგრე გამოდის. ჩვენ უნდა შეუნდოთ იმას კი არ ნიშნავს, რომ მივიდეთ და უთხრათ, რომ აი მე შენ გაპატიე და რაღაც. შენ გულში უნდა აპატიო. მაგრამ ის თუ მოდის და შენდობას ითხოვს, მაშინ უთხარ, რომ მე გპატიო, მე თმა შეგინდა. შენ ლოცვებშიც ვიხსენია ფილ ადამიანს. ეგ ძალიან კარგი, მაგას ვამბობ ზუსტად. ეხლა ის თუ არ მოდის და შენდობას არ ითხოვს, შენ ხო არ მივად და გაპატიო კი ხარ?